მოგესალმებით ბატონო ლევან, პირველ რიგში გმადლობთ მოგზაურობისთვის და დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩვენი ეთერის საშუალებით ხდება სწორედ ახალი წიგნის წარდგინება. ვიცით, რომ ეს არის თქვენთვის რიგით მეხუთე გამოცემა. დავიწყოთ ახალი გამოცემით, როგორ გაჩნდა იდეა ზოგადად, რომ სოლომონ მეფის შესახებ დაგეწერათ ეს ნაშრომი, შემდეგ რა მასალებზე დაყრდნობით იმუშავეთ? მოგესალმებით პირველ რიგში. ჩვენი ყურადღება მიიპყრო 2015 წლის 20 თებერვალს, უფრო სწორად შესრულდა 200 წელი მეფის, ამ დიდებული მეფის გარდაცვალებიდან და მაშინ გადავწყვიტეთ, რაღაც ღონისძიება მიგვეწყნა წმინდა მეფისადმი და შემდგომ უკვე კვლევაძიებამ არქივს, მუზეუმში თუ ჩვენს ბიბლიოთეკებში შესაძლებელი გახადა, რომ წარმოგვეჩინა მეფის ღვაწმოსილი მეფის სახე, მისი თავდადება, სიყვარული სამშობლოს მიმართ, რაც სამწუხაროდ არამარტო არც ერთ ნაშრომში, საერთოდ ამ მიმართულებით, ეროვნულ რელიგიური ზნეობრივი მიმართულებით ქართველ მეფეთა ღვაწლი სამწუხაროდ არ არის წარმოჩენილი. და ამან განაპირობა სწორედ სოლომონ მეორეზე გაგვემახვილებინა ყურადღება. ბაგრატოვანთა ათასწლოვანი დინასტია, მოიხსენებათ, სოფლიოში ერთ-ერთი უძველესი სამეფო დინასტია გახლავთ და სოლომონი იყო ამ დინასტიის უკანასკნელი წარმომადგენელი. შემთხვევითი არ არის ალბათ ის, რომ აი მართლაც ღირსეულად დაასრულა მან თავისი მეფობა, მან იოლად არ დათმო ტახტი და აი ეს ლამაზი მხარე და პრინციპში საქართველოს საერთოდ ამ თვალსაზრისით ყველა კუთხე ლამაზია, მაგრამ იმერეთის მეფეს წარმოდგენით ღვთის სამოთხე შეადარა მან პატარა იმერეთი. როცა მას თავაზობდნენ, რომ პეტერბურგში სრულიად უზრუნველყოფილი გადავიდოდა პენსიით, ფინანსური უზრუნველყოფით, მან უარი განაცხადა და აი ის ყველა დათმობა, რაც მან გააკეთა იმ უძლიერეს მტერთან, რუსეთის იმპერიასთან, რომელიც წარმოუდგენლად ძლიერი იყო იმ დროისათვის, იგი ერთდროულად ებრძოდა სამ უდიდეს, ასე რომ ვთქვათ, იმპერიას. ეს იყო სპარსეთის, ოსმალეთის და საფრანგეთის იმპერატორს ნაპოლეონ ბონაპარტს და სამივე დაამარცხა, მინდა გითხრათ. აი ასეთ უძლიერეს იმპერიასთან მოუწია დაპირისპირება პატარა იმერეთს და მის მეფეს. ეხა რაც შეიძლება გამოვყოთ ჩვენ მეფის განსაკუთრებული სიყვარული ხალხის, უბრალო ხალხისა და აი ამ სიყვარულმა განაპირობა თითქმის ის 6-7 წლიანი ბრძოლა ფაქტიურად აი იმ იმპერიულ ინტერესებთან. აქვე ჩვენ აი წარმოვაჩინეთ წიგში რამდენიმე თავად არის ის წარმოდგენილი. ზურაბ წერეთლის სახე, ეს იყო მისი სახთუხუცესი, მეორე კაცი იმერეთში და შეიძლება ითქვას სამეგრელოს მთავრის და გურიის მთავრის შემდეგ დასავლეთ საქართველოში რიგით მესამე პიროვნება და მისი ღალატი მეფის მიმართ და როგორ უარყო მან სამშობლო, მეფე და როგორ ჩადგა რუსეთის სამსახურში, სამწუხაროდ. Ну, აქ ამ შემთხვევაში წარმოჩენილი მაქვს ორი მხარე: სამშობლოს მოყვარული მეფე და მასთან დაკავშირებული მოღვაწეები, დიდებულები თუ უბრალო რიგითი ადამიანები და მეორე მხარე ის ადამიანები, რომლებიც აი ამ რუსულმა ოქროს ავანგარდმა მოისყიდა საუბედუროდ და ყველაფერი ის გათელეს, ის ფასეულობები, რამაც ჩვენ დღევანდელ დღემდე მოგვაღწევინა და აი შევეცადე, რომ რამდენიმე თავში ჩავომეყალიბებინა ეს წიგნის, ну, ჩემის აზრით, სიახლეს წარმოადგენს ქართული საზოგადოების. რამდენიმე მნიშვნელოვანი ეპიზოდი გითხრათ ბატონო. ერთ-ერთი თავი მაქვს წიგში სოლომონ მეფის ურთიერთობა, ესე იგი იმ დროისათვის ცნობილ წმინდანებთან, მათ შორის დოსითეოს ქუთათელთან, ექვთიმე გაენათელთან და ანტონ ჭყონდიდელთან. ეს ანტონ ჭყონდიდელია წმინდა მღვდელმთავარი, რომელმაც დატოვა იქ შინაშლილობის გამო კათედრა, ეპისკოპოსობა დაუტევა და მონასტერში, ნახარებაუს მონასტერში დაიწყო მოღვაწეობა. აი აქ მოვიძიეთ ჩვენ ცნობას, რომლიდანაც დასტურდება, რომ სოლომონ მეფე ანტონ ჭყონდიდელს აბარებდა, აღსარებს 1809 წლის განმავლობაში. ეხა ზუსტად დეტალები არ ვიცით, მაგრამ ეს ფაქტი დადასტურებულია.
Dositeos წერეთელი და ექვთიმე გაენათელი, ესენი წმინდანები არიან 2000. კი ბატონო, 2005 წელს გამოვეცი მე ცალკე წიგნი ამ ორ წმინდანმღვდელ თავარზე და როგორ ღირსეულად გააგრძელეს მათ სოლომონის ბრძოლა სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის, ეკლესიის უფლებების დაცვისათვის და პრინციპში ეროვნულობა და ეკლესიურობა ესე ერთი და იგივე მცნებები, ანუ იქ სადაც ირღვევა ეკლესიის უფლებები, იქ ირღვევა ეროვნული თვითშეგნება, იქ ირღვევა ის ტრადიციების ჩვენი ფასეულობები, რამაც მე ვფიქრობ, რომ დღემდე მოგვაღწევინა და ამიტომ აუცილებლად ეს ორივე ორი მხარე ყოველთვის უნდა იყოს დაცული, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში უკვე იქ არამარტო პატრიოტიზმზე, საერთოდ ქართველობაზე და ყოველგვარზნეობრივზე ზედმეტია საუბარი და აი სწორედ ამ კუთხით ხო ერთი მხარე რაც გამოუკვეთე, აი 1808 წელს სოლომონ მეფემ მოიწვია დიდებულები და ეპისკოპოსთავრები და მან განიხილა ასეთი საინტერესო საქმე, ანუ ვაჭრები და გადამყიდველები, რომლებმაც არაბუნებრივად მაღალი ფასები დააწესეს თურმე სხვადასხვა სურსათ-სანოვაგეზე, ჩვეულებრივ ყოფით პროდუქტებზე, რაც ჭირდება ადამიანს და გამოსცა ბრძანებულება, რომ გარკვეული ნიხრები დაუწესა, რომ ამის ზემოთ ვინც გახიდის, ის არის სამშობლოსა და ღვთის წინაშე ორგულად შეირაცხება. ანუ მე ეს მხარე გავაცოცხლე იმის გამო, რომ ეს დღესაც არის ეს პრობლემა. ადამიანები, რომლებიც პირადი კეთილდღეობისათვის არის მომენტი, რომ ერის საზრუნავი აღარ ახსოვთ მათ. მათ დაივიწყეს თავშოთ პირადი გამდიდრების მანიით არიან შეპყრობილნი და ეს არ არის მართებული. რომ სამშობლო და ერზე ზრუნვა წვრილ მოსახლეობაზე, ანუ დაბალ ფენაზე, ასე რომ ვთქვათ, ეხა რაც სოლომონმა აღასრულა, აი ამ თვალსაზრისით ჩვენ ეს სახელმწიფოებრივი აზროვნების ნაკლებობას სკენ მიგვინიშნებს დღეს და ამიტომ ამ კუთხითაც მე ვფიქრობ, აი მინდა რომ დაინახოს იმ სამეცნიერო წრეებმა, ეხა მეტნაკლებად ეხა შეიძლება ეს ფაქტები არ არის ცნობილი, მაგრამ იმ მოსახლეობამ, იმ ახალგაზრდობამ, რომელთაც ეს ხელეწიფებად და ძალიან ღირსეული ახალგაზრდობა მოდის და როგორც სამეცნიერო წრეების ასევე ვიგით იმ კითხვებზეც ფიქრობ, ძალიან საინტერესო იქნება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობთ ასევე საკითხზე, ჯერჯერობით არ ვიცით, რომ სპექტაკლი დაიდგას, ნახოთ, ჯერ არ დავასწრებ მოვლენებს და სამომავლოდ დოკუმენტური ფილმიც იქნება მიზან შეწონილი იმისათვის, რომ ჩვენ უფრო შევიყვაროთ ჩვენი ქვეყანა. ამიტომ აი ამ დიდი ადამიანების ცხოვრება უნდა წავიკითხოთ გააზრებულად, არაცივად, არა ისე მოვალეობის მოხდის მიზნით. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სოლომონ მეფის მეუღლის, მარიამ დადიანის ცხოვრება და მოღვაწეობა. ტანჯვით აღსავსე ბედი ხვდა მას წილად, ნუ ახალგაზრდები იყვნენ ისინი ჯერ კიდევ, როცა რუსეთში გადაასახლეს მარიამ დადიანი და იქვე აღესრულა ის და ეს მისი მცდელობა მთელი ცხოვრების მანძილზე, ის ცდილობდა, რომ ჩასულიყო ტრაპიზონში და მისი ახალგაზრდა მეუღლე გადმოესვენებინა გელათში, რაც საბედნიეროდ 1990 წელს აღსრულდა. აქ ის ყველა ფაქტი მაქვს მოხმობილი, მე როგორ განხორციელდა ეს მონარქისტული პარტიის იდეა იყო და შემდგომ პატრიარქის კურთხევით მე უფე კალისტრატე იყო წარბზანებული, ამ დელეგაციის წევრი იყო პეტრე ვაჭრიძე, გოგი წულაია და ასე შემდეგ, აი ეს პირები და როგორ ამოასვენეს იქ, როგორ გაიჭრა, აი ის ტაძარი, რომელშიც წმინდა მეფე დაკრძალეს 1815 წლის თებერვალში, 1922 წელს თურქეთში დაანგრიეს ათათურქის პერიოდში და შემდგომ იმ ეზოში გაიჭრა ის საძვალე და მოძიებული იქნა წმინდა მეფის ნაწილები, რომელიც 90 წელს ჩამოასვენეს და გელათში დაკრძალეს. სხვათა შორის ჯერსიონში იყო დაბრძანებული და ნიშანდობლივია უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორის სიტყვები, რომ ეს სოლომონის ჩამოსვენება არის უდაოდ დიდი ფაქტი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ფაქტს საქართველოსთვის და დაახლოებით რამდენიმე თვეში საქართველო დამოუკიდებელი გახდა.
anu mepero melitam, amisatuis ibzoda, da isarivzodam holod imeretis tamo ukidevlobisatuis, mank avshiri damqara Aleksandre Batonishvilitan, Erekles vashtan, tavis bizastan, is Erekles shvili-shvili iqo, Erekle meoresi, sakhelovani kartveli mepis da, ai saerto kartuli bzola iqo, tvitqopadobis shenarchunebisatuis da ეს საქმე იმ მომენტში დამარცხდა, მაგრამ საბოლოოდ არ დამარცხებულა და ჩვენი ყველას ვალია, რომ პატივი მივაგოთ ამ დიდებულ ადამიანებს, რომელთა ძალიან ბევრი სხვაარი სახელი ჩვენთვის უცნობია, ნაწილი მათგანი შევეცადეთ გამეცოცხლებინა ეს სცენების და ერთ მნიშვნელოვან მომენტს ვიტყვი, წმინდა მეფე გულზე ატარებდა უფლის ცხოველს ყოფილი ჯვრის ნაწილს და იმერეთში ეს იყო უდიდესი პატივი თურმე, ვინც მივიდოდა, ანუ რაიმე ბრძოლა იყო შრომა ნებისმიერი, აი სიტყვის მიცემის დროს მივიდოდნენ, დაიჩოქებდნენ მეფესთან და ემთხვეოდნენ ამ წმინდა ჯვარს და ეს იყო ფაქტიურად 100%-იანი წყალი არ გაუვიდოდა, ანუ ვინც აი ამ საქმეს აღასრულებდა, შემდგომ აუცილებლად ქრისტესთან იყო ის ანგარიშვალდებული, ანუ ეს სიწმინდეებისადმი პატივისცემა, ესეც აი ხალხში გარკვეულ წილად ერში იყო, ნელ-ნელა შემდგომ ეპოქებმა ეს და ბევრი რამე ახოცეს. ამიტომ ამ კუთხით ძალიან ბევრი რამეა საკვლევი, არამარტო სოლომონის ეპოქაში და მე-18 საუკუნეს არ გულისხმობ, დავითის, თამარის და საერთოდ ქართული ისტორიოგრაფია ამ კუთხით უფრო მოიკოჭებს. რა თქმა უნდა, ბატონო ივანე, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ ჩვენი ეთერის საშუალებით მოხდა ტელეწარდგინება გამოცემის. თქვენ ბრძანდებით ასევე ეკლესიის ისტორია, მეფე და მოღვაწეობა, ავტოკეფალიასთან დაკავშირებული გამოცემები. მე მინდა კითხოთ, ახლა თუ მუშაობთ კიდევ რომელიმე გამოცემას? ამჟამად რამდენიმე საკითხზე ვმუშაობ. პირველი ეს არის იმერეთის მეფე სოლომონ პირველი და მე უფრო კალისტრატეს ლოცვა კურთხევით მუშაობ ამ საკითხზე და ძალიან ღირსეული მეფე იყო, თქვენ წარმოიდგინეთ ეს პიროვნება. ეს იყო მეფე, რომელმაც ოსმალებს ამოუკვეთა ფეხი იმერეთში. ფაქტიურად ოსმალ იმერეთში აი ამ სოლომონ პირველის პერიოდში დაწყებული იყო პროცესი ხალხის გამუსულმანების. ბაგრატის ტაძრის ეზოში, ქუთაისის ციხის ტერიტორიაზე მეჩეთი ფუნქციონირებდა და დაწყებული იყო მუსულმანობის მიღება და უმძიმეს მდგომარეობაში ჩავარდნილი მოსახლეობა, ის პატარა გოგო ბიჭები ასეულობით, ათასობით გაჰყავდათ ოსმალეთსა თუ სხვა იმდროინდელ ქვეყნებში. და არ ვიცით ჩვენ რა დანაკარგები გვაქვს ამ კუთხით, საერთოდ აღმოსავლეთ საქართველოში ლეკიანობა, დასავლეთში აი ტყვეთა სყიდვა. და ეს უდიდესი საქმე, აი ეს მისია სწორედ სოლომონ პირველმა შეასრულა, რომ მან გადაარჩინა არამარტო ეკლესია, არამედ იმერეთი და დასავლეთ საქართველო გადაარჩინა, რომ ელემენტარულად ქრისტიანული სარწმუნოება შეენარჩუნეს. მუშაობ ასევე სოლომონ პირველის ძმა, ცნობილი კათალიკოსი იოსებ ბაგრატიონი, რომელიც ახალგაზრდა აღესრულა, გელათში არის დაკრძალული და მისი ფრესკაც არის იქ, აი ამ პიროვნებაზე საკმაოდ საინტერესო მოღვაწე არის და ნაკლებად არის ცნობილი საზოგადოებისათვის. და ასევე მუშაობ ესეთ წიგზე, ქართველ მეფეთა და კათალიკოსთა საძვალე გელათის მონასტერში. ეს არ არის შესწავლილი, მე 2007 წელს მაქვს გელათზე გამოცემული მონოგრაფია, თუმცა ამ კუთხით უშუალოდ კვლევა ცოტა ზედაპირული იყო ამ მიმართულებით და უშუალოდ ამ კუთხით ვაგრძელებ ცოტა ეს ესეთი ხანგრძლივი პროცესია და ვფიქრობ ძალიან საინტერესო გამოვა ეს წიგნიც, მით უფრო აქ იქნება დღემდე თამარ მეფის დაკრძალვის საკითხს თუ ვინმე შეხებია და ახალი არგუმენტაციები, რითაც დასტურდება და ეს სადაო არ არის ახლა სამეცნიერო წრეებში, რომ თამარი გელათშია დასაფლავებული, უბრალოდ უშუალო ადგილ სამყოფელზეა საუბარი. ეს არის ანდრიას ეგვდერში თუ საკურთხეველში. აი ამ საკითხზე არის სჯაბაასი და ამ კუთხითაც შევეცდები, რომ წლებია ამ საკითხით რომ ვარ დაკავებული და მინდა გითხრათ, რომ არ ხდება ისე, რომ რაღაცას დავჯდები, უცებ და არა, ეტაპობრივად, ანუ შეიძლება გელათში ასჯერ ახვიდე, მაგრამ
ერთხელ დაგებადოს სწორი აზრი, ასე რომ ამ კუთხით ესეთი ძიმე შრომაა და ძალიან შრომაა, რომ კატორღული შრომაა, ასე შეიძლება უწოდოთ სამეცნიერო შრომას, რაც სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში არ არის დაფასებული და ყველაზე დაუფასებელია სამეცნიერო შრომა, რაც ჩვენ სახელმწიფოს ძალიან აზარალებს და თუ მომავალში ეს სამეცნიერო მუშაობა ყველა მიმართულებით, მე არ გულისხმობ მხოლოდ ჰუმანიტარულ მიმართულებას, სხვა მიმართულებებითაც, ეს არის იმის გარანტი სულცირე, რომ აღიზდება სერიოზული კვალიფიკაციის მქონე მომავალი პედაგოგები, რომლებიც გაზრდიან შემდგომ ღირსეულ მამულიშვილებს, რაც პედაგოგის ეს არის ფუნქცია სწორედ და ამიტომ ამას განსაკუთრებით დიდი ყურადღება. თუმცა მიუხედავად ასეთ რთული პერიოდისა, უნდა ითქვას, რომ ქართული სამეცნიერო საზოგადოება იგივე შემართებით აგრძელებს მუშაობას და მიუხედავად იმისა, რომ ხელშეწყობა ძალიან დაბალია, მას ძალიან დიდი როდონებით აგრძელებენ. რა თქმა უნდა, ეს არის ენთუზიაზმი და შეიძლება ითქვას, ჩვენი ვალდებულება, ჩვენი ერის წინაშე, ღვთის წინაშე, უბრალოდ ეხა შეიძლება ცოტა ისეთ ზედმეტი ნათქვამია, მაგრამ ნუ რა შესაძლებლობებიც გვაქვს იმ თვალსაზრისით მინიმალურს ვაკეთებთ და მომავალში ვნახოთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან მობძანებისთვის, მინდა რომ წარმატება გისურვოთ. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, ბატონი ლევან ტყეშელაშვილი ისტორიის დოქტორი, პროფესორი, ჩვენი სტუმარი იყო. საუბრობდით იმერეთის მეფე სოლომონ მეორე სამშობლოსთვის თავდადებული ამ სახელწოდების წიგნზე, რომელიც ახლახანს გამოვიდა, ბატონ ლევანი გახლავთ ამ წიგნის ავტორი და ძალიან საინტერესოდ ისაუბრა და მე გირჩევთ, რომ წაიკითხოთ. დასასრულს თქვათ, სად შეიძლება ამ წიგნის შეძენა, თუ მხოლოდ მცირე ტირაჟში შეძენა? საეკლესიო მაღაზიებში შესაძლებელია, მცირე ტირაჟით გამოვიდა, მაგრამ შესაძლებელია. შესაძლებელია, შესაძლებელია შეიძინოს. ძალიან დიდი მადლობა. გემშვიდობით, კეთილი სურვილები.